ხუნელა რო ნაგვის ქვეშ ხედა და სათვალე რო იკუნა. ვერ გაიგო რა იყო. ამოძვრა და კურდღელი შეხვდა, უთხრა, აი ეს რა არის ძმობილო, მითხარი, აზრი არა ვარ. კურდღელმა უთხრა, ეს არისო, რა ქვია. სათვალეაო, შენ მაინც ბრმა ხარ, რაში აქ სჭირდებაო და მომეციო რა. არ მიცა, იცი რატო? იქნებ რამეში გამომადგესო. ასე რომ ესეთი რაღაცები იქნებ რამეში გამოგადგეთ. ნუ ეხლა სამედიცინო შეიძლება დაგრჩეთ, თუ თქვენ არა შეიძლება ვიღაც სალაშქროდ რომ მიდიხართ. სამედიცინო რაღაცა უნდა წაიღოთ აუცილებლად. აი ესეთი განხილვა იყო უჩვეულო. ჯანთაც ხარისხიანი. სხვადასხვა ნივთები კიდე ჩამოგვივა ტაობაოდან, ჩამოგვივა როგორ ესეთი ჯორჯია, აგვემუქრა რომ კიდე ჩამოგიტანთ რაღაცებსო და მინდა რომ იცოდეთ ეხლა ეს სულ ყველაფერი რო წახვიდა ბაზრობაზე იყიდოთ. და მარტო ეს შეიძლება 30 ლარი იყიდეს. აი მარტო ეს და აი ეს აღიდეს 20 ლარი, ან 30 ლარი. აი მარტო ეს ორი ნივთი ეღება 60 ლარი. აი დანარჩენებზე რო არაფერი არ ვილაპარაკოთ რა. ესე ნაღდი ვიცი 15 ლარი ღირს აქ საქართველოში. ეს საქართველოში ეღირება 150. მარტო ეს რა ეღირება? 15 ლარი. მარტო მე ეს ვიყიდი, არაფერი 15 ლარად ამას დაგიხატავენ, აი მაშ. მოკლედ.